ხვინაირი ბავშვებს მოსწავლეების დაუგებრობის გვერდში და გასახელოთ კიდევ ერთი მოცა ერთ-ერთი პროგრამა, რომელსაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ახორციელებს, რომელსაც ჰქვია განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვების ახალგაზრდების ხელშეწყობის პროგრამა, დღეს ვაჯილდოვებთ სკოლის მოსწავლეებს, ვინც საუკეთესო შედეგები აჩვენა. დაჯილდოება არის მედლების სახით. ჩვენ გვყავს 1208 მოსწავლე, რომელსაც გადაეცემა დღეს ოქროს მედალი, ხოლო 862 მოსწავლე, ვისაც გადაეცემა ვერცხლის მედალი. ბავშვების აქტიურობა ნამდვილად იმატებს, მისასალმებელია და სხვა მრავალ პროექტთან ერთად ასევე გაგრძელდება ამ პროგრამის განხორციელება და სამინისტრო ნამდვილად ხელშეუწყობს ნიჭიერ ბავშვებს და მათ სახალისებას იმისათვის, რომ უფრო მეტი გაატარონ. დღეს აიღო ოქროს მედლების დაჯილდოების ცერემონია და მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ, ვინც აიღო ოქროს მედალი. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მინდა და ძალიან დაფასებულიყო ჩემი შრომა და დამიფასდა ნამდვილად და აიღო ოქროს მედალი.